Jest dla nas pokazywanie współpracy polsko-gruzińskiej. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია პოლონეთსა და საქართველოს შორის თანამშრომლობის განვითარებას. Z okazji ეს ღონისძიება ჩატარდა პოლონეთის ევროკავშირის საბჭოს თავმჯდომარეობის დასრულებასთან დაკავშირებით. და გვინდოდა ასევე გაგვეზიარებინა თუ რამდენად ბევრს მიაღწია პოლონეთმა იმის შემდეგ, რაც გახდა ევროკავშირის წევრი და იმედი გვაქვს, რომ საქართველოსაც ეკნება იმის საშუალება, რომ მომავალში ასეთ კარგ შედეგებს მიაღწიოს. როგორ ჩაიარა ღონისძიებამ, რა იყო ის, რისი ხილვის და მოსმენის შესაძლებლობაც ჰქონდა მაყურებელს? როგორია თქვენი შთაბეჭდილებები? Był to koncert, który zorganizowaliśmy wspólnie oczywiście. ეს იყო კონცერტი, რომელიც მოვაწყეთ პოლონური საქართველოს ახალგაზრდული კონცერტთან თანამშრომლობით. პოლონეთიდან ჩამოვიდა ცნობილი პოლონელი დირიჟორი პაվել კოტლა და ასევე გამოჩენილი პოლონელი მუსიკოსები. ეს იყო ძალიან წარმატებული და შედეგობრივი თანამშრომლობა ევროპასა და საქართველოს შორის ძალიან წარმატებული კოლაბორაცია და იმედი გვაქვს, რომ მომავალშიც გავაგრძელებთ თანამშრომლობას. დიდი მადლობა მილენასთან გადავინაცვლებ მომდევნო კითხვით. თქვენ ერთ-ერთი მონაწილე იყავით ამ კონცერტის. როგორი იყო თქვენი შთაბეჭდილებები ამ ყველაფერთან დაკავშირებით და ზოგადად თქვენი ურთიერთობა პოლონელ კოლეგებთან დაკავშირებით? როგორი იყო ეს გამოცდილება თქვენთვის? ძალიან მნიშვნელოვანია ეს კოლაბორაცია. არაერთხელ ჩამოვიდა პაվել კოტლა ჩვენთან, შაშან იყო სტუდენტურ ორკესტრთან ერთად დაკვრა. და წელს თბილისის ახალგაზრდულ ორკესტრთან ჩვენ ვიმუშავეთ, დაუკარით ორი ნაწარმოები, პოლონელი კომპოზიტორების ნაწარმოები, მეერის და გორეცკის ნაწარმოებები იყო. და ძალიან მნიშვნელოვანია პოლონური მუსიკის დაკვრა საქართველოში, იმიტომ რომ პოლონეთშიც ქართულ მუსიკას ასრულებენ ხშირად და ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან საჭიროა ეს კოლაბორაციები. ქონდათ მანამდე პოლონელ კოლეგებთან ურთიერთობის გამოცდილება თუ პირველი იყო ეს თქვენთვის? შარშან იყო სტუდენტურ ორკესტრში. პაվել კოტლა იყო ჩამოსული ორ სოლისტთან ერთად, ჩელისტი და პიანისტი იყვნენ. არაჩვეულებრივი გამოცდილება იყო და წელსაც ეს ერთად შეკრება ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის. რა იყო ის პროგრამა, რაც შეასრულეთ, უფრო დეტალურად რომ გაგვიზიაროთ თქვენი შთაბეჭდილებები? ჩვენ დაუკარით ბეთჰოვენის მესამე სიმფონია და მეერის კომპოზიტორი მეერის ნაწარმოებები და ასევე გორეცკის ნაწარმოები იყო. რამ განსხვავებას ხედავთ, თქვათ, საქართველოში მიღებულ გამართულ კონცერტებში მონაწილეობის მიღებასა და უცხოელ კოლეგებთან კოლაბორაციას შორის? რა არის ის, არ ვიცი, გამოწვევები შეიძლება ესე დავარქვათ, რაც თქვათ, უცხოელ კოლეგებთან ურთიერთობის დროს ჩენს ხოლმე თავს? თუ იყო ესეთი, რა თქმა უნდა? კი, რა თქმა უნდა იყო, ჩვენთან რაც ჩამოდიოდნენ, მე ჩვენც მივდიოდით, წელსაც მივდივართ Young Euroclassic ფესტივალზე ბერლინში და ეს კოლაბორაციები ძალიან საჭიროა, ძალიან საინტერესოა ჩვენთვის. პროფესიული ზრდისთვის ალბათ. და გამოცდილება არის ძალიან დიდი და სასიამოვნო. პოლონური მუსიკის დაკვრაც არის სასიამოვნო და კიდევ ბევრჯერ დავუკრავთ სიამოვნებით. აი თქვენ გეგმებზე თქვით გერმანია ახსენეთ, უფრო დეტალურად რომ გითხრათ, რა არის სამომავლო გეგმები თქვენს კარიერასთან დაკავშირებით? 2023 წელს ვიყავით Young Euroclassic ფესტივალზე. იქაც შევასრულეთ ბეთჰოვენის მესამე სიმფონია. სოლისტებიც იყვნენ ვერიკო ჭუმბურიძე და კორწი. მრავალფეროვანი პროგრამა ჰქონდა, რეპერტუარიც და წელსაც მეორეც მიგვიწვიეს ამ ფესტივალზე და
უნდა შევასრულოთ ბეთჰოვენის მე-7 სიმფონია. და ცოტა ზედგენიძეც იქნება სოლისტი. წარმატებებს გისურვებთ. თქვენთან გადმოვალ ისევ შეკითხვით. რეპერტუარი, როგორც კლასიკურ, ისე თანამედროვე პოლონურ კომპოზიციებს მოიცავდა, რაც სიმბოლურად ასახავდა პოლონეთს და საქართველოს შორის არსებულ კულტურულ კავშირებს. რამდენად მნიშვნელოვანია ეს კულტურული კავშირები, რაც პოლონეთსა და საქართველოს შორის არსებობს, ზოგადად რამდენად დიდ პერიოდს მოიცავს ეს კავშირები და რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? Dziękuję. Tak, to były klasyczne utwory. Języki kulturalne są bardzo ważne, bo przez კლასიკური ნაწარმოები poprawia współpracę პოლონეთსა და საქართველოს შორის კულტურული კავშირი მართლაც ძალიან მნიშვნელოვანია და იმედი გვაქვს, რომ ამ დონეზე შევძლებთ ამ ურთიერთობების კიდევ უფრო გაღრმავებას და გაუმჯობესებას. A dzieła klasyczne myślę, że są tak uniwersalne. ფიქრობ, რომ კლასიკური მუსიკა არის იმდენად უნივერსალური, რომ ყველასათვის გასაგები არის, ყველა ენაზე და ყველა კულტურისთვის და როგორც ვთქვი, ისე როგორც ქართველი მუსიკოსები და პოლონელი მუსიკოსები არაჩვეულებრივად თანამშრომლობდნენ ერთად და ეს არის მაგალითი ერთობლივი ევროპის. ზოგადად რამდენად მნიშვნელოვანია ქართულ-პოლონური კულტურული ურთიერთობები და გარდა კლასიკური მუსიკისა კიდევ რა მიმართულებით ხდება ამ ორ ქვეყანას შორის, საქართველოსა და პოლონეთს შორის კულტურული ურთიერთობების გაღრმავება. პროექტები უკვე განხორციელებული ან დაგეგმილი, რა არის ის, რაც ამ კავშირებს უფრო მეტად ამყარებს? Mamy szeroką współpracę z Gruzją i Polską. ძალიან ფართო თანამშრომლობა გვაქვს. People to people contact. ეს არის ადამიანობრივი კონტაქტები, ასევე ბიზნეს თანამშრომლობა, ძალიან ბევრი პოლონური ფირმა არის საქართველოს ტერიტორიაზე, ძალიან ღრმა ისტორიული კავშირები გვაქვს. საქართველოში ფუნქციონერებს არქეოლოგიური მისიები, ერთი არის გონიოში, მეორე ადგილი ეს არის ქუთაისი, სადაც საქართველოსთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი არტეფაქტები აღმოაჩინეს, ასე რომ ამ სფეროშიც ვთანამშრომლობთ. გარდა ამისა, როგორც ხედავთ, გვაქვს მუსიკალური თანამშრომლობა და იმედი გვაქვს, რომ ეს თანამშრომლობა უფრო გაღრმავდება. იმედით ვუყურებთ ასევე პოლიტიკურ თანამშრომლობასაც და იმედი გვაქვს, რომ ხელს შევუწყობთ საქართველოს ინტეგრაციას ევროკავშირში.